Ergo ombudsmeni Qaztrans gazisagan dokumentacias და კონკრეტულ კითხვებზე პასუხებს ელოდება. Რატომ მიიღო დიდი რომში ტრაგედიის ადგილას მცხოვრება მოსახლეობამ კომპანიის თანამშრომლებისაგან დეტალური მითითება? ეს არის მთავარი კითხვა, რაც ენერგო ომბუდსმენს აქვს. ამასთან სალომე ვარდიაშვილი გაზის შიდა ქსელის მოწყობის საკანონმდებლო რეგულაციების განსაზღვრაზე მიუთითებს. მარიამ ქართველიშვილია თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში. მარიამ, ვის პასუხისგებლობაზე საუბრობს ენერგო ომბუდსმენი? Tiektam tā energo ombudsmenis amdroistvis kitkhobi ar aks mšenebel kompaniastan Salome Bardiašvili ambobs rom misi šestsavlis sagani aris akhla Qaztrans gazis mkhridan chatarebuli šesabamisi ghonizdzebebi da Bardiašvili ambobs rom kompaniyas aks 10 dghiani vada imisats rom tsarmoadginos detaluri dokumentatsia tu ra ghonizdzebebi chatares Qaztrans gazis tanamshromlebma gamozakhebis shemdeg Bardiašvili varaudobs rom savaraud shesadzlebelia sakme ukavshirdebodes kompaniis tanamshromlebis ara კომპეტენტურობას ან დაუდევრობას, რადგან როგორც ის განმარტავს ადგილზე მისვლის შემდეგ მათ კონკრეტული მითითებები უნდა მიეცათ მოსახლეობისთვის და უნდა შეემუშავებინათ გეგმა, ასევე მათ დეტალურად უნდა დაეთვალიერებინათ კორპუსის გარე, ასევე შიდა ქსელის მიერთების მექანიზმები, რაც სავარაუდოდ ვარდიაშვილის განცხადებებით არ მომხდარა. ასევე ენერგო ომბუდსმენი განმარტავს და ინიციატივით გამოდის, რომ უნდა მოხდეს საკანონმდებლო დონეზე შიდა ქსელის მიერთების რეგულაციების გამკაცრება, ვინაიდან ვარდიაშვილის განცხადებით ამ ეტაპზე არსებული რეგულაციების შესაბამისად კომპანიას პასუხისმგებლობა შიდა ქსელის მიერთების საკითხთან დაკავშირებით, შიდა ქსელის მიერთებასთან დაკავშირებით არ ეკისრება. ამოწმებ გარე პერიმეტრს და ხედავ, რომ გარე პერიმეტრზე ყველაფერი რიგზე არის, მაგრამ ეჭვი არ გიჩნდება, რომ შეიძლება შიგნით ხდება რაღაც და ამის გამო არაძლევ რეკომენდაციას მომსახლეობას, რომ დატოვონ შენობა, გააღონ ყველა სახლი. თუ ვერ უკავშირდები ყველა სახლის მესაკუთრეს, მაშინ ავტომატურად უნდა გამორთო ჩამკეტი კორპუსში შემავალი გაზის. მე მიჩნდება კითხვა, ჩემი სუბიექტური განცდა ასეთი, რომ შესაძლოა აქ ჰქონდა გამოუცდელობას არაპროფესიონალიზმს ადგილი. ან ნუ მეორე, რომ ესე გულგრილად ზერელებს ძალიან სწრაფად დაათვალიერა და წამოვიდა. ჩვენ დავსვამთ შეკითხვებს, რამდენად სწორად იყო კორპუსი ჩაბარებული თვითონ გაზის კომპანიისთვის, ანუ მაშინ როდესაც გადაწყვიტა გაზის გამანაწილებელმა კომპანიამ, რომ აქ უნდა ბუნებრივი გაზის ქსელზე კორპუსის დაერთება მომხდარიყო, დაცული იყო თუ არა ყველა პროცედურა, რომელიც უნდა ყოფილიყო დაცული დღეს მოქმედი რეგლამენტის მიხედვით, ასევე ჩაიბარეს თუ არა ყველა დოკუმენტაცია, რომელიც მოწმობდა შიდა ქსელის გამართულობასაც. სამშენებლო კომპანიის ადვოკატი აცხადებს, რომ სავარაუდოდ Qaztrans gazi პასუხისგებლობას ირიდებს და ის აცხადებს, ლექსო კობაიძე ამბობს, რომ მოახლოეს პერიოდში დაზარალებულებთან ერთად კომპანიის ხელმძღვანელები შეიტანენ სასამართლოში სარჩელს და ზიანის ანაზღაურებას მოითხოვენ. Qaztrans ჯორჯია არ ცდილობს სამწუხაროდ, რომ ის პასუხისგებლობა აიღოს და შესაბამისად დაზარალებულები დააკმაყოფილოს. ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ მათ წინააღმდეგ, ანუ Qaztrans gazis წინააღმდეგ შევიტანოთ სარჩელი. აქ იქნება ორი სასარჩელო მოთხოვნა, გაჟღერდება. ეს არის მატერიალური და მორალური კუთხით. მატერიალური კუთხით სათითაოდ დავითვლით, თუ რა ზიანი მიადგათ და დავაკისრებთ მათ პასუხისგებლობას. რაც შეეხება მორალურ ზიანს, მორალურ ზიანთან დაკავშირებით აქ ალბათ სადავო არაფერი იქნება და ცალსახაა, რომ მათ ყოველ დაახლოებით 70 ოჯახს მიადგა ეს უშუალოდ შეეხო ეს ტრაგედია სამწუხაროდ, ამიტომ მოვითხოთ მორალურ ზიანს და აუცილებლად ჩვენ დავიცავთ მათ უფლებებს. დიდი ღამში მომხდარ აფეთქებასთან დაკავშირებით გამოძიება გრძელდება, მიმდინარეობს მტკიცებულებების და მოწმეების გამოკითხვის პროცესი. მე გეტყვით, რომ ენერგო ომბუდსმენის განცხადებით შინაგან საქმეთა სამინისტროსგან გამოთხოვილი დოკუმენტების და სტატისტიკის თანახმად აფეთქების ბუნებრივი აირის შედეგად აფეთქებების გამოძიების ზუსტი მიზეზი არის უცნობი და ყველა შემთხვევაში თითქმის საუბარია უბედურ შემთხვევაზე.